თბილისის თანამედროვე ხელოვნების ყოველწლიური საერთაშორისო გამოფენა არტისტერიუმი გახსნილია. 29 აგვისტომდე ზურაბ წერეთლის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმსა და თბილისის სახელმწიფო სამხატვრო აკადემიაში ნაჩვენები იქნება ქართულ-კორეული საერთაშორისო სახელოვნებო პროგრამის თანამშრომლობის ხედვების მორიგი გამოფენა. ორ საგამოფენო დარბაზში მაყურებელი ქართველი, კორეელი, თურქი, ჰოლანდიელი, იაპონელი, ფინელი, ირლანდიელი და შვეიცარიელი მხატვრის ნამუშევრებს ნახავს. არტისტერიუმი პირველად 2008 წლის ნოემბერში ჩატარდა. ჩვენ ვიმყოფებით თბილისის სახელმწიფო სამხატვრო აკადემიის საგამოფენო დარბაზში, სადაც წელს იხსნება უკვე მე-18 არტისტერიუმი. პირველი არტისტერიუმი, როგორც ცნობილია, ჩატარდა 2008 წლის ნოემბერში, აგვისტოს მოვლენების შემდეგ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის დღემდე, აი ეს ისტორიული მომენტი, როდესაც ეს ასე ვთქვათ, გამოფენა დაიწყო იმ დროს და მას მერე გრძელდება. აქ გამოფენილია ქართველი, თურქი და ჰოლანდიელი მხატვრები, მათ შორის აკადემიის მაგისტრატურის სტუდენტები. ძალიან მიხარია ამ გამოფენაში მონაწილეობის მიღება, იმიტომ რომ აი ძალიან ისეთი კარგი შესაძლებლობაა დამწყები მხატვრისთვის და ხელოვანისთვის, რომ უცხოელ და ასევე ქართველ, მაგრამ ძალიან საინტერესო მხატვრებთან ერთად ითანამშრომლოს, ერთად გამოიფინონ. მოკლედ ბედნიერი ვარ, მეგობრებო.